Spectacles Gaproli Samparo Shesakabilionis Theatre, Lispiroli Premieris to Samzadeba, Regisor Makaha Shartavam, Zapres Bravo, Peruan Personage of Sahalik Mire Bishemata, Pesas at Tava Dimushawa, that Zebis Processiar, Original Urgadet, Quatam de Mivida, Idumali Skivri as a queer spectacle, almost as treatment in Anwar Sarmo Afghanen. Ზღაპარში ხდება, მაგრამ ამ სამყაროშიც კი ყველაზე რთულად შესასრულებელი ოცნება ბედნიერება. Ის რაც ადამიანებს ბედნიერებისთვის და კეთილდღეობისთვის სჭირდებათ. Პიესის ავტორმა და რეჟისორმა იდუმალ სკივრში გამოამწყვდია და ამბავი მისი გასაღების ძიების პროცესზე მაყურებლამდე საინტერესო ფორმით მოიტანა. Rami said to Popular Roman Ticnodam, Holodam Theatre, Shiakina Gavum dinner, Taizera, Setavisits, Rabari, Dumalis, Skivri, Window the Popular Arcono Dasa, Cobrivisuari, Damitomats, Ragazit, Davis, Sheta, Setishinarsis, Matarabello, Exupers, Rabari, Dibistus, Rasini, Patarabi, Grandaho, Nuratkondes, Gadam Verbara, Tunsa, Siujeti, Pabula, Araperic, Aushisharis, Patarobis. Როდესაც სივრცეში გაბნეული გასაღების ძიება ორი პატარა გმირის თებეს და მათეს წარმოსახვა. Ბავშვებიც თავიანთი საძინებლიდან სივრცეებსა და სხვადასხვა განზომილებაში დააბიჯებენ, სადაც სიყვარული ლაპარაკობს მანდარინის ხეკი მღერის. Გმირის ქალაქში შესვლაზე ფასტაკლება ზღაპრული სამყარო კი ერთ ნაცნობ ქვეყანას მოგვაგონებს, რომელსაც ასევე ძალიან სჭირდება იდუმალის სკივრის გასაღების პოვნა. Ქვეყანას, რომელშიც ჯერ კიდევ არსებობს უფროსების მიერ გავლებული საზღვრები. Satkmeli არის ის რომ ისევ შენ ხელშია ყველანაირი გასაღები და ისევ შენ ხელგეციფება ის ბედნიერება რომელიც შენ თვითონ უნდა გამოიძახო და ალბათ რა თქმა უნდა სიყვარული რომ ყველა სიყვარული არ ღვევს ყველანაირ ეკლიან საზღვარს დიდებისთვის და არამხოლოდ მათთვის განკუთვნილი ზღაპრით. ილიაუნის თეატრი მეათე საიუბილეო სეზონს გახსნის. Ორიგინალური კოსტიუმები დადგმას მეტად ზღაპრულს ხდის. Ახალი ზღაპრის გმირები ცნობილ და საყვარელ მსახიობებთან ერთად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები არიან. Ყველა ახალი როლი მსახიობისთვის საინტერესოა, მაგრამ ჩემსა და ამ ჩემი გმირის შორის იმხელა ასაკობრივი სხვაობაა, რომ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის როგორც მსახიობისთვის ამ როლზე მუშაობა. Არის მუცაჭყონიას კოსტიუმები, ნამდვილად იმოგზაურებს ზღაპრულ სამყაროში, ძალიან ისეთი კოსტიუმებია, ძალიან ბევრი შრომა არის ამაში ჩადებული და ნამდვილად ძალიან კარგი კოსტიუმები გამოვიდა. Ვისთვის რა არის ბედნიერება და რა დევს სკივრში? Სპექტაკლის მთავარი ინტრიგა. Ინტრიგა ისიც რომ ხშირად რასაც ეძებს შენთან ძალიან ახლოს იმალება და უბრალოდ მისი შემჩნევა აუცილებელი. Კახა შარტავას ახალი სპექტაკლი ამ მიგდებებზე მოგვითხრობს. იდუმალი სკივრის პრემიერა ილია უნის თეატრში 17 იანვარს გაიმართება.